Nu gândesc să mă vătăm pe copilul ჩვენს ვიდეო გაკვეთილებს ამ გაკვეთილში საუბარი გვექნება მართკუთხა სამკუთხედის მახვილი კუთხის ტრიგონომეტრიული ფუნქციების მნიშვნელობაზე. წარმოვიდგინოთ მართკუთხა სამკუთხედი, რომლის ერთ-ერთი მახვილი კუთხე უდრის ალფას. რაღაცა ალფას. ამ მართკუთხა სამკუთხედის კათეტები იყოს A და B, ხოლო ჰიპოტენუზა C. Amis mzgavsi nebismieri martkutkha samkutkheti ro ganvikhilot. Mashin. Anu, tavaria ro am akhal martkutkha samkutkhes makhveli kutkhe kodes alfa, katetebi igive zomis agar ekneba, magram ikneba mzveli katetebis proportsiuli da hipotenuza chesabamisat. Anu es ikneba a jer ragats k, es ikneba b jer k, hipotenuza ki c jer k. Მნიშვნელოვანია რომ შევნიშნოთ რომ რამდენი ასეთი მართკუთხა სამკუთხედის არ უნდა განვიხილოთ. ალფა კუთხის მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან. ეს სიდიდე იქნება ერთი და იგივე, ა შეფარდებული ცესთან. აქ მეორე სამკუთხედში ა ჯერ კ შეფარდებული ცე ჯერ კ-სთან, ანუ შეფარდება იქნება მუდმივი. ამ შეფარდებას უწოდებთ ალფა კუთხის სინუს მართკუთხა სამკუთხედში, ანუ სინუს ალფა მართკუთხა სამკუთხედში მახვილი კუთხის სინუსი, ეს არის მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან. კოსინუს ალფა, ეს არის მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან და ეს ყველა სამკუთხედებში კოსინუსიც ისევე როგორც სინუსი, ყველა მართკუთხა სამკუთხედში თუ კუთხე ერთი და იგივე ზომის არის, ეს შეფარდება მუდმივი სიდიდეა რა. და ამას უწოდებენ სწორედ ამ მახვილი კუთხის სინუს და კოსინუს. ანუ თუ კი ალფა არის დავუშვათ 30 გრადუსი, თუ კი ალფა არის 30 გრადუსი, მაშინ ხდება რა? წარმოვიდგინოთ 30 გრადუსი თუ არის ალფა. აი ესეთი სამკუთხედი გვაქვს, ეს კუთხე თუ არის 30 გრადუსი. მოპირდაპირე კათეტი ამ დროს ჰიპოტენუზაზე ორჯერ მცირეა, ის თუ არის x, ეს არის 2x. სინუსი 30 გრადუსის, მაშინ ეს არის 1/2 და ყველა მართკუთხა სამკუთხედში ეს იქნება ერთი და იგივე სიდიდე. კოსინუსი 30 გრადუსის, თუ ერთი კათეტი x-ია, მეორე 2x-ი, მესამე იქნება ფესვი 3x-ი პითაგორას თეორემით და კოსინუსი 30 გრადუსი არის ფესვი 3/2. ანუ ზოგადად 30 გრადუსის სინუსზე ამბობენ რომ არის 1/2 და კოსინუსი ფესვი 3/2. ანუ მე თუ მექნება თუნდაც არა მართკუთხა სამკუთხედი, ან და საერთოდ თუნდაც სამკუთხედი არ მქონდეს და კუთხე მქონდეს 30 გრადუსიანი, 30 გრადუსიანი კუთხის სინუსი არის 1/2, ასე ვთვლით რა. იმიტომ რომ მე რო შევქნა 30 გრადუსიანი მართკუთხა სამკუთხედი, მოპირდაპირე კათეტის შეფარდება მდება ჰიპოტენუზასთან არის 1 შეფარდება 2-თან. შემდეგი ტრიგონომეტრიული ფუნქცია, ეს არის ტანგენსი. ეს არის მოპირდაპირე კათეტის შეფარდება მიმდებარე კათეტთან. ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი მოპირდაპირე კათეტი 10 გვაქვს აღნიშნული, ა შეფარდება ბ-ს. ხოლო ა კოტანგენსი, ეს არის პირიქით ბ შეფარდება ასთან. კოტანგენსი და კოტანგენსი ურთიერთშებრუნებული სიდიდეები გახლავთ. ანუ მახვილი კუთხის სინუსი, კოსინუსი, ტანგენსის და კოტანგენსის განმარტება, ვთქვით. ეხლა მნიშვნელოვანია რა? თუ კი მართკუთხა სამკუთხედში ერთი კუთხე არის ალფა, მეორე კუთხე არის 90 გრადუს მინუს ალფა. თუ დავაკვირდებით ალფას სინუსი თუ არის ა შეფარდებული ცესთან, აი 90 გრადუს მინუს ალფასთვის ეგ იქნება კოსინუსი. აქედან მოდის ძირითადი, ერთ-ერთი ძირითადი ტრიგონომეტრიული ფორმულა იგივეობა, რომ სინუსი 90 გრადუს მინუს ალფა კუთხისა იგივეა რაც კოსინუს ალფა. ანალოგიურად თუ დავაკვირდებით კოსინუსი 90 გრადუს მინუს ალფა, ეს არის სინუს ალფა. ტანგენსი 90 გრადუს მინუს ალფა არის ერთი წუთით, ესე იგი ტანგენსის ჩანაწერი შეგხვდება თხომე ტან ან ტგ. Ну тан, საერთაშორისო სტანდარტი არის და ტგ-ს წერტ პოსტსაბჭოთა ქვეყნები და საბჭოთა კავშირიდან, ესე იგი ეს ტგ იწერება, ну тан ჩანაწერი და ტგ ჩანაწერიც ერთი და იგივე. ტანგენსი 90 გრადუს მინუს ალფა, ეს არის ტანგენს ალფა და კოტანგენსი 90 გრადუს მინუს ალფა, ეს არის კოტანგენს ალფა. ანუ ნებისმიერი მახვილი კუთხის სინუსი, კოსინუსის, ტანგენსის და კოტანგენსის განმარტება, თქვით, ანუ თქვათ, გვჭირდება სინუსი,
მაგალითად 45 გრადუსზე. Sinus 45 gradusi, una შევქნა მართკუთხა სამკუთხედი, რომლის მახვილი კუთხე არის 45 gradusi. Tu მახვილი კუთხე 45 gradusi, აღვნიშნოთ კათეტები. ორივე კათეტი ერთი და იგივე ზომის არის, ჰიპოტენუზა ათესიურია, კუთხე 45 gradusia, რა გამოვიდა? Sinusი 45 gradusზე ერთი შეფარდებული ფესიორთან. Cosinusიც იგივეა. Ერთი შეფარდებული ფესიორთან არის. Tangensi გამოდის ერთი სტოლი და კოტანგენსიც გამოდის ერთი სტოლი. Ეხლა როგორ განივარტება ბლაგვი კუთხის სინუსი, კოსინუსი, ტანგენსი და კოტანგენსი? Თურმე არის სიტუაცია ასეთი. Თუ კი გვაქვს ბლაგვი კუთხე, რაიმე ბლაგვი კუთხე, ანუ კუთხე რომელიც 90 გრადუსზე მეტია და 180 გრადუსზე ნაკლები, მისი ტრიგონომეტრიული ფუნქციის გასაკონარტავად მის მოსაზრე კუთხეს იყენებენ. Ანუ და მაშინ თურმე სინუსი, მაგალითად ბლაგვი კუთხის სინუსი, ანუ სინუს ალფა, ეს იგივე იქნება რაც მისი მოსაზრე კუთხის სინუსი, იგივე რაც სინუს 180 გრადუს მინუს ალფა უნდა მეწეროს უკაცრავად. 180 გრადუს მეტი კუთხით ალფა, 180 გრადუს მინუს ალფა, ანუ ალფა კუთხის სინუსი არის სინუს 180 გრადუს მინუს ალფა. კოსინუსი ალფა კუთხის, ანუ იგივე არის რაც მისი მოსაზრე მახვილი კუთხის კოსინუსი, მოდული თორო ნიშნით საპირისპირო, მინუს კოსინუს ალფა. რაც შეეხება ტანგენს ალფა, მინუს კოსინუს, აი უკაცრავად 180 გრადუს მინუს ალფა. Რაც შეეხება ტანგენსი ბლაგვი კუთხის, ეს არის ესე იგი ტანგენსი, თუ დავაკვირდებით მახვილი კუთხის ტანგენსი არის სინუსისა და კოსინუსის შეფარდება, იმიტომ რომ ტანგენსი თუ არის აშეფარდებული ბესთან, სინუსი არის აშეფარდებული ცესთან და კოსინუსი არის მიმდებარე კათეტი ჰიპოტენუზასთან და სინუს ალფას თუ გავყოფ კოსინუს ალფაზე მივიღებ ტანგენს ალფას. ეს ნარჩუნდება ეს ფორმულა ბლაგვი კუთხეებისთვისაც და ნებისმიერი კუთხისთვისაც. Და ტანგენსი, ბლაგვი კუთხის ტანგენსი ეს არის მინუს ტანგენს 180 გრადუს მინუს ალფა და კოტანგენსიც ასევე. მაშასადამე ძირითადი ტრიგონომეტრიული გეობებიც თქვათ და ძირითადი ტრიგონომეტრიული გეობა ერთ-ერთი არის, როგორც უკვე ახსენეთ, რომ ტანგენსი და კოტანგენსი არის ერთიერთშეფარდებული სიდიდეები, ანუ ტანგენს ალფა, ეს არის ერთი შეფარდებული იგივე კუთხის კოტანგენსთან. მეორე ძირითადი ტრიგონომეტრიული გეობა, რომ სინუს ალფა შეფარდება კოსინუს ალფასთან, ეს არის ტანგენს ალფა. და მესამე, სინუს კვადრატ ალფას პლუს კოსინუს კვადრატ ალფა უდრის ერთს და მახვილი კუთხეებისთვის მართკუთხა სამკუთხედს თუ განვიხილავ, მართკუთხა ჩანს სინუს კვადრატ ალფა. სინუს ალფა არის აშეფარდებული ცესთან, კოსინუს ალფა ბშეფარდებული ცესთან, სინუს კვადრატ ალფა შეფარდება პლუს კოსინუს კვადრატ ალფა არის ა კვადრატი c კვადრატთან პლუს b კვადრატი c კვადრატთან და თუ ამ წილადებს შევკრიბოთ და გამოვიყენებთ, ესე იგი დავაკვირდებით პითაგორას თეორემას, შევხედავთ რომ ა კვადრატ პლუს b კვადრატი შეფარდებული c კვადრატთან იქნება. ანუ გულისხმობ რა? სინუს ალფა არის აშეფარდებული ცესთან, სინუს კვადრატ ალფა ა კვადრატი c კვადრატთან პლუს კოსინუსი არის ბშეფარდებული ცესთან, ანუ b კვადრატი c კვადრატთან, ეს უდრის საერთო ნიშნერია c კვადრატი და მრიცხვებში ა კვადრატს პლუს b კვადრატი, რომელიც ასევე c კვადრატია, რაც ნამდვილად არის ერთი სტოლი. ესეც არის ძირითადი ტრიგონომეტრიული იგივეობა. ამ ბოლო ტრიგონომეტრიული იგივეობასთან ერთად, თუ ესე იგი თუ კი გავყოფ განტოლების ორივე მხარეს, ბოლო ტრიგონომეტრიული იგივეობის განტოლების ორივე მხარეს დავუშვათ კოსინუს კვადრატ ალფაზე, მივიღებ შემდეგ რამეს: ტანგენს კვადრატ ალფას პლუს 1 არის 1 შეფარდებული კოსინუს კვადრატ ალფასთან. ეს არის ტანგენსსა და კოსინუს შორის კავშირი. პირიქით ამ ფორმულას თუ გავყოფ ორივე მხარეს სინუს კვადრატ ალფაზე, მივიღებ რომ 1 პლუს კოტანგენს კვადრატ ალფა, ეს არის 1 შეფარდებული სინუს კვადრატ ალფასთან. ამით სინუსი და კოტანგენსი უკავშირდება ერთმანეთს. ეს სამივე ფორმულა ერთ და იგივე წარმომავლობის არის და ეს არის სინუს კვადრატ ალფას პლუს კოსინუს კვადრატ ალფა უდრის 1-ში გამოყენებული, რომ სინუს შეფარდებული კოსინუსთან არის ტანგენსი, ხოლო კოსინუს შეფარდებული სინუსთან არის კოტანგენსი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თეორემა, რომელსაც ბოლოს ვიტყვით, არის ასეთი: თუ კი გვაქვს რაღაცა ორი რიცხვი კადაპე,
iseti rom, k kvadrat plus p kvadrati, udris certs, turme arsebobs amdros ragats alfa kutxe, iseti rom, sinus alfa udris k-s, da cosinus alfa udris p-s. Ეს არის უმნიშვნელოვანესი. Ანუ თუ კი მე რაღაცა ორ რიცხვს ავიღებ კას და პეს, რომელთა კვადრატების ჯამი არის ერთი სტოლი, მაშინ არსებობს ესე იგი ისეთი მახვილი კუთხა სამკუთხედი, რომლის მახვილი კუთხის სიდიდე არის ალფა და ამ მახვილ კუთხა სამკუთხედის კათეტები არის კათეტი არის კას მოდული და პეს მოდული, ხოლო ჰიპოტენუზა არის ერთი სტოლი. იმიტომ რომ კვადრატების ჯამი თუ უდრის ერთს, შესრულებულია ესე იგი პითაგორას თეორემა, რა. Და sinus alpha იქნება cos მოდული შეფარდებული ერთთან, cos alpha p-ს მოდული შეფარდებული. ეხლა თუ კი k და p ორივე დადებითი იქნებოდა, მაშინ ესე იგი ეს alpha მახვილი კუთხეა. თუ კი k და p არ იქნებოდა დადებითი, ну მაშინ იქნებოდა ბლაგ კუთხე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ მახვილი კუთხისთვის, რომ იარსებებს მახვილი ალფა კუთხე, რომ sinus alpha უდრის კას და cosinus alpha უდრის p-ს მოდულს, კას მოდულს და p-ს მოდულს. Ну, რაც შეეხება არა მახვილი კუთხეებისთვის, ბლაგვი კუთხეებისთვის, მაშინ sinusი ბლაგვი კუთხისაც როგორც ზემოთ აღნიშნეთ არის დადებითი, cosinusი არის უარყოფითი. მაგრამ ესე იგი არსებობს ბლაგვზე უფრო დიდი კუთხეები, ანუ 180-დან 360 გრადუსამდე, სადაც sinusი ასევე განიმარტება sinusი და cosinusი. და დღეს მაგაზე დაწვრილებით ავისაუბრებთ და შემდეგი, როდესაც შემდეგში, როდესაც უფრო დაწვრილებით ვისწავლით ტრიგონომეტრიულ ფუნქციებს, მაშინ განვიხილავთ, შევეხებით ამ საკითხს. გეომეტრიაში ამ ეტაპზე, გეომეტრიაში გამოყენებაზე არის საუბარი ტრიგონომეტრიული ფორმულების. გეომეტრიაში ამ ეტაპზე ეს საკითხი არ დაგჭირდება. მადლობა ყურადღებისთვის.